სტატუსს ალბათ უფრო გავივლით თქვენ ძალიან კარგად. ამე გეტყვით რატო კითხულობთ ეს რომელს არ გეკნოთ ეს კონტექსტს რომ ქვეყნის მასშტაბით ხავს თხოვ. ამეჭაგა. ამეჭი შეშთავ მოიწოდეთ რა მოკლედ. შეიძლება ავიგეს რომ სე ხო ჩემი პირველი ვიზიტი სერჟანტთა მომზადების ცენტრში დავათვალიერე საკლასო ოთახები დაწყებული აქვს არის ბიბლიოთეკის პროექტი რომლისთვისაც იმედი გვაქვს რომ წიგნებს შევაგროვებთ საქართველოს მოსახლეობისგან ასევე დავათვალიერე თუ როგორ ემზადება მომავალი კურსებისთვის ეს ცენტრი არის გარკვეული პრობლემები ძირითადად ინფრასტრუქტურული ხასიათის რომლის ნაწილსაც იმედი გვაქვს რომ მომავალ წელს გადავწყვეტ. თვითონ ცენტრში არის როგორც ხელმძღვანელობა ცენტრის ისევე მომსახური პერსონალი ძალიან ერთგული და მოტივირებული ხალხია. მათ მეტი ხელშეწყობა ჭირდება და გარკვეული ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარება რომლისთვისაც ჩვენ მოწოდებულები ვართ. გიორგი ანწუხელის სახელობის სერჟანტთა მომზადების ცენტრს თავდაცვის მინისტრის მოადგილე ქალბატონი ანა დოლიძე სტუმრობდა. ის გაეცნო როგორც ცენტრის ინფრასტრუქტურას, ასევე სხვადასხვა კურსების მიმდინარეობას, საშტატო სტრუქტურას, გაეცნო როგორ მიმდინარეობს სასწავლო პროცესი, რა მეთოდებით მიმდინარეობს სხვადასხვა კურსებზე. ჩვენ ყავს მიმდინარე კურსი, რომელიც ახლა მიმდინარე არის. ასევე ველოდებით ორშაბათს ახალი სამეთაურო საშტაბო კურსის დაწყებას, 32 სამხედრო მოსამსახურე მობრძანდება ორშაბათს კურსის დასაწყებად. მოინახულა მან ინფრასტრუქტურასთან ერთად მუზეუმის სივრცე და ასევე ბიბლიოთეკის სივრცე, სადაც დაგეგმილია წელს ბიბლიოთეკის მოწყობა. გარკვეული დახმარება აღიქვა წიგნების მოგროვების თვალსაზრისით და მისი მოწყობის კუთხით.